მოგესალმებით, პატრიცემულო რადიომსმენელებო, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს და რადიომსმენელებს. დღეს ხუთშაბათია და ჩემი გადაცემა გადმოიტანეს 7-ის ნახევარზე დაიწყება ჩვენი გადაცემა ხუთშაბათობით და განმეორდება შაბათობით. დღეს ჩვენ უნდა განვიხილოთ ძალიან საინტერესო და მტკივნეული საკითხი, რომელიც საქართველოს მოსახლეობას, სრულიად საქართველოს მთლიან მოსახლეობას აღელვებს ეს საკითხი. ეს არის სახელმწიფოს მიერ უხარისხო სწავლება და დაბალი განათლების ხარისხი. და მთავარი კითხვა, სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას უხარისხო სწავლებით გამოწვეულ ზიანზე? გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი ელზა ბადაშვილი, განათლების ექსპერტი. ძალიან სასიხარულო ფაქტი მოხდა გუშინ. დაფიქსირდა ასეთი რამ, რომელსაც დიდი ხანია ვნატრობდი, რომ მე მოუწოდებდი არაერთხელ მითქვამ საზოგადოებისთვის, მშობლებისთვის, რომ დაიწყოთ ბრძოლა თავიანთი შვილების ინტერესების დასაცავად, კონკრეტულად და უფლებების დასაცავად, კონკრეტულად კონსტიტუციის თანახმად და საერთაშორისო აქტების თანახმად, რაზეც არის ჩვენი ქვეყანა მიერთებული, ანუ განათლების მიღების უფლება და თანაბარ პირობებში ყოფნის უფლება და ასევე ხარისხიანი განათლების მიღების უფლება და ხელმისაწვდომობა განათლებაზე ყველა ბავშვისთვის, მოსწავლისთვის, აღსაზრდელისთვის და სტუდენტისთვის უნდა იყოს ჩვენ სახელმწიფოში. მაგრამ არის თუ არა ასე და ხარისხიან განათლება არის თუ არა სკოლებში და უნივერსიტეტებში? დღეს დავიწყებთ, ალბათ ამას დაჭირდება, ეს ძალიან დიდი თემა, გლობალურ საკითხებს მოიცავს, ალბათ ვერ ამოვწურავთ ამ საკითხებს დღეს, დავიწყებთ და ამ ციკლს გავაგრძელებთ მანამდე, სანამ არამოვწურავთ ამ საკითხებს. და მოხდა ის, რომ მშობელთა საზოგადოების წარმომადგენელმა, ხუთი შვილის დედამ, მარიამ საკანდელიძემ, წერილით მიმართა განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, პარლამენტს, განათლების კომიტეტს, სახალხო დამცველს და ხარისხის მართვის, განათლების ხარისხის მართვის ეროვნულ ცენტრს. და ქალბატონი მარიამი ასე იწყებს თავის წერილს: გულდამძიმებული მოგმართავთ საქართველოში საშუალო განათლების სავალალო მდგომარეობასთან დაკავშირებით. როგორც ზოგად საგანმანათლებლო საშუალო სკოლის ხუთი მოსწავლის შობელი, თავს ვალდებულად ვთვლი ყურადღება გავამახვილო საჯარო სკოლებში არსებულ საკითხებზე, რომლებიც მიმაჩნია საგანგაშოდ. ნება მომეცით გამოვყო რამდენიმე ძირითადი საკითხი. და ქალბატონ მარიამს ჩამოთვლილი აქვს რამდენიმე საკითხი და ასევე აქვს ცდელობა, რომ ახსნას ეს საკითხები. პირველი, გადატვირთული საკლასო ოთახები. ჩვენ ახლა ამ საკითხების ახსნის ციტირებას არ შეუდგებით, მხოლოდ ვციტირებთ იმ ჩამოთვლილ საკითხებს: დამხმარე რესურსების დეფიციტი, მესამე ინდივიდუალური მიდგომების არარსებობა, მეოთხე ურთიერთპატივისცემისა და კვალიფიკაციის ნაკლებობა, მეხუთე ფსიქოლოგიური და ემოციური გავლენა და მეექვსე დამქანცველი განრიგი. აი აქ კი ერთი წამით შევჩერდები, რომ 5 და 6-საათიანი სასწავლო დღის შემდეგ მოსწავლეებთ უწევსო, მშობელი ამბობს, კერძო რეპეტიტორებთან და კლასგარეშე აქტივობებზე სიარული. არასაკმარისი დრო რჩებათ დავალებების შესასრულებლად, დასასვენებლად, სათამაშოდ და ასე შემდეგ. ქვეითდება მასწავლებლის მოტივაცია ჩაატარონ ხარისხიანი გაკვეთილები. აქედან გამომდინარეობს, სრულიად ვეთანხმები. და მე-7 პუნქტი, სკოლაში სიარულის რეალური მიზეზი. და მშობელი წერს აქ, რომ რეალურად მოსწავლეები იმიტომ დადიან სკოლაშიო, რომ იძულების წესი დადიან იმისათვის, რომ ატესტატი აიღონ, თორემ არაფერს არ ასწავლიან. მშობელი წერს, რომ ბავშვთა უფლებათა კოდექსის მიათე მუხლის თანახმად ყველა ბავშვს აქვს ხარისხიანი და ინკლუზიური განათლების მიღებისა და თანაბარი ხელმისაწვდომობის უფლება, თუმცა დღეს უფლება დარღვეულია. აი ასეთი მიმართვა
ასეთია მოკლე შინაარსი იმ მიმართვისა, რომელიც ქალბატონმა ხუთი შვილის დედა მარიამ საკანდელიძემ მიმართა ხელისუფლებას. მშობლები განათლებისთვის არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციის სახელით მიწერა და მზად ვარ მივიღო სამართლებრივი ზომებიო. ანუ იმას ელზა, რასაც მე მოუწოდებდი წლების განმავლობაში მშობლებს, რომ ებრძოლათ თავიანთი შვილების აი იმ უფლებებისათვის, დარღვეული უფლებებისათვის და სამართლებრივი გზით შეიძლება დიახ სასამართლოში რომ იჩივლოს შემდეგ აი ამ უხარისხო სწავლებით მიყენებული ზარალი, ზუსტად ეს არის კანონმდებლობის სიტყვები და იმიტომ გამოვიტანე სათაურში, მოუწევს სახელმწიფოს ამის გადახდა. მე პირადად მივესალმები მშობლის ამ მოთხოვნას, მაგრამ ეს შვიდი მიზეზი არ არის სრულყოფილად, ანუ ეს შვიდივე მიზეზი არის, მაგრამ ეს არის ნაწილი იმ ძირითადი საკითხებისა, რომელიც იწევს ასე ვთქვათ უხარისხო სწავლებას საქართველოში. და ჩვენ როგორც, რა ვიცი, ექსპერტები დღეს მიუძღვით ამ გადაცემას, ისედაც უნდა ყოფილიყო ამ თემაზე და დავიწყებთ უკვე ამ გადაცემათა ციკლს. ესე იგი, ჩვენ შევეცდებით, როგორც მე ორი წუთის წინ თქვით, გლობალურად დავინახოთ პრობლემები და რა ძირითადი საკითხები უნდა მოგვარდეს. ეს არის საკანონმდებლო ნორმატიული ბაზა და ანუ სანამ კანონები დაიწერება, მანამდე უნდა დაიწეროს განათლების ეროვნული კონცეფცია. განათლების ეროვნული კონცეფციიდან გამომდინარე უნდა დაიწეროს განათლების ეროვნული მიზნები. განათლების ეროვნული კონცეფციისა და მიზნების შემდეგ უკვე იქ ძირითადად პრინციპებზე შეთანხმება მოხდება და შემდეგ უნდა დაიწეროს ზოგადი განათლების და უმაღლესი განათლების კანონი, პროფესიული განათლების კანონი. ეს ერთად უნდა მოხდეს, შეიძლება ერთ კანონადაც დაიწეროს, მაგრამ თუ ცალ-ცალკე დაიყოფა, ან კოდექსი შეიძლება დაიწეროს, სადაც ოთხივე კანონი, სკოლამდელი, სასკოლო, პროფესიული და უმაღლესი განათლება, აი ეს კანონები დაიწერება და ეროვნული კონცეფცია უნდა იყოს ერთიანი. ერთიანი კონცეფცია უნდა იყოს, იმიტომ რომ რას ვაკეთებ სკოლაში და ასევე უნდა იცოდეს უნივერსიტეტმა რა ხდება სკოლაში, იმიტომ რომ შემდეგ ხდება გაგრძელება. ამის შემდეგ განათლების მართვის სტრუქტურაზე შეიძლება ცალკე შევთანხმდეთ და როდესაც მოხდება შეთანხმება და კარგად გააზრება, ის ჩაიდება განათლების კანონში, როგორც ზოგადი განათლების, ასევე საუნივერსიტეტო სივრცის მართვა უმაღლესი სკოლის. დღესდღეობით ჩვენ არანაირი სტრუქტურა არ გაგვაჩნია, არც სასკოლო სფეროში, არც უმაღლესი განათლების სფეროში და არც პროფესიული განათლების სფეროში და სახელმწიფო, ჯეროვანი სახელმწიფო კონტროლი ვერ ხორციელდება, ვერც სასწავლო პროცესზე და ვერც ფინანსური, ასე ვთქვათ, თვალთახედვით. შემდეგ უნდა მოხდეს განათლების შინაარსის შეცვლა. ანუ მეორე დიდი ეტაპი, ყველაზე მთავარი განათლების შინაარსი, რომელშიც შედის ეროვნული სასწავლო გეგმა, ახალი სტანდარტები, ახალი პროგრამები, ახალი სასკოლო სახელმძღვანელოები, ეს შემდეგ ეტაპზე უნდა მოხდეს. ხოლო ყველაფერი დატოვეს ძალაში, მე ახლა ძალიან მოკლედ ჩამოვთვლი და შემდეგ მასწავლებლის მომზადება უნდა მოხდეს უმაღლეს სასწავლებელში, აუცილებლად 300 კრედიტიანი პროგრამები უნდა ამოქმედეს, რომელიც წერია უმაღლესი და ზოგადი განათლების კანონებში, მაგრამ სამწუხაროდ არ სრულდება და ისევ 60 კრედიტიანი პროგრამით ხდება, ერთწლიანი პროგრამით ხდება მასწავლებელთა მომზადება.
ამზადება და ეს ფული ყოველთ ეხარჯება, ვინც გაივლის ამ პროგრამას, მაინც არ მოდიან სკოლაში, სად 300 კრედიტიანი პროგრამა და სად 60 კრედიტიანი პროგრამა. შემდეგ ასევე უმაღლეს სასწავლებელში უნდა მოხდეს სახელმწიფო გამოცდების ჩაბარება და იქ გააკონტროლოს სახელმწიფომ, როგორც უნივერსიტეტის მხრიდან, ასევე სახელმწიფოს მხრიდან, იქ მოხდეს დიპლომისა და თუ მაინდა მაინც გინდათ სერტიფიკატის აღება და შემოვიდეს პროფესიაში, ხოლო ადგილზე მას უნდა დახვდეს პროფესიონალი დირექტორი და არა ის უბადრუკი და დანაშაულებრივი მუხლი, რაც ზოგადი განათლების კანონში დევს, რომ საქართველოს მოქალაქე შეიძლება იყოს და არ არის ვალდებული, რომ ქონდეს პედაგოგიური განათლება და რაღაცა განურჩევლად სამწლიანი სტაჟი. არც პედაგოგიური პროფილის უმაღლესი მოეთხოვება და არც სტაჟი მოეთხოვება. შემდეგ მასწავლებლის ასევე პროფესიული განვითარება უნდა მოხდეს უნივერსიტეტებში, ეს ტრენინგომანია უნდა დაიგმოს და ტრენერები არაფერი არ ესაქმებათ 300 კრედიტიან მაგისტრის ხარისხ მასწავლებლებთან და უნდა იყოს საუნივერსიტეტო სივრცეები გამოყენებული, მთელი რიგი ძალიან ევროპული და ამერიკული დონის კაბინეტ ლაბორატორიები არის მთელი რიგი უმაღლეს სასწავლებლებში და ყველგან სადაც არის ძლიერი ბაზები, ყველგან უნდა იქნან მასწავლებლები მივლენილი და იქ უნდა ჩაუტარდეთ მათ კაბინეტ ლაბორატორიებში მეცადინეობები და პროფესორებმა და აკადემიკოსებმა უნდა წაუკითხონ და არა რაღაცა შემთხვევითმა ტრენერებმა, რომლებსაც ზოგს კონსერვატორია აქვს დამთავრებული და უნარებს კითხულობს, ზოგს ეკონომიკა, ზოგს აგრონომიული და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ, მე მგონი, ერთადერთი ქვეყანა, სადაც არ არის განათლების იგივე პედაგოგიკის ეროვნული ინსტიტუტი იყო იაკობ გოგებაშვილის სახელობის, ეს უნდა აღდგეს, ასე თქვა, ჩვენი ქვეყანაში იყო პედაგოგიური ბიბლიოთეკა, უნიკალური, ის ბიბლიოთეკაც უნდა აღდგეს, დაუბრუნდეს, ასევე მასწავლებლის სახლი უნდა წავიდეს ლიკვიდაციაში, უნდა აღდგეს დახელოვნების სისტემა, მაგრამ ცალკე ინსტიტუტი არა. ეს დახელოვნების, ასე ვთქვათ, ინსტიტუტები უნდა შეიქმნას და განთავსდეს სახელმწიფო უნივერსიტეტებში, სადაც არის საამისო კადრები და ბაზა და ეს კათედრები უნდა განლაგდეს იქ, უნდა იყოს დედაქალაქშიც და უნდა იყოს რეგიონალურ უნივერსიტეტებში. ეს რაც შეეხება მეთოდური უზრუნველყოფა, უნდა იყოს სათანადო დონეზე სასწავლო პროცესის ორგანიზება და შემდეგ ძალიან ბევრი საკითხებია და ქალბატონო ელზა, მე შევწყვეტ ახლა ამ საკითხებზე საუბარს, თანდათანობით განვავითაროთ ეს აზრები და თქვენ რა სიტყვით ამ წერილის შესახებ, ამ ბრძოლის შესახებ და რა უნდა გაკეთდეს და რა ღონისძიებების გატარება საჭირო, რომ განათლების ხარისხმა აიწიოს. ეს არის ჩვენი მთავარი გენერალური კითხვა დღეს. Ну, მოგესალმებით, ყველას მადლობა მოწვევისთვის, ქალბატონო მანა. პირველი კითხვა, რაც უნდა დაისვას საერთოდ, ვინ არის პასუხისმგებელი ამ ქვეყანაში ხარისხენ განათლებაზე? პასუხისმგებელი არის სახელმწიფო. აქედან გამომდინარე, თქვენ ახლა გადასარბად ჩამოთვალეთ, რა არის გასაკეთებელი. და როგორც იცით, ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები ეს პროექტი გამოვიდა ახლა და მიდის განხილვა აი ამ პროექტის. მე ეს არის აი ყველაზე ზოგადი განათლებისთვის ყველაზე ძირთადი დოკუმენტი, რომელზეც შემდეგ მიბმული უნდა იყოს სტანდარტები, ეროვნული სასწავლო გეგმა, სახელმძღვანელოები, პედაგოგების მომზადება და ასე შემდეგ. ანუ ჯერ უნდა ვიცოდეთ, რისი გამოშვება გვინდა, როგორი თაობა უნდა გავზარდოთ და მერე უკვე უნდა ვიფიქროთ, როგორ მივიდეთ აი ამ შედეგამდე. მშობლის, ხო, ამიტომ აი მარტო ორ სიტყვას ვიტყვი მიზნებზე. იცით რა არის? მიზნები ჩამ კარგი სადღეგრძელოებია, ეს თითეული პუნქტი არის ძალიან კარგი სადღეგრძელო, რომელსაც ვიტყოდით სუფრაზე, ვიღაც იტყოდა და მოიწონებდა, აი ქართველი უნდა აღზარდოთ, ესეთი პატრიოტი, როგორ ბატონო, ქართველი პატრიოტი, ოჯახის პატივისცემელი, ეს არის მოქალაქეობრივი
თვისებები, ადამიანის მოქალაქეური თვისებები, რომელიც უნდა შეიძინოს, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავეხმაროთ ამ შეძანაში და მარტო ზოგადი განათლება და სკოლა ამას ვერ გააკეთებს, ეს არის ოჯახი, სოციუმი. თუ გინდ თვითონ პარლამენტი, მეგობრებო, პარლამენტი უნდა იყოს სახე, ბავშვები რას უყურებენ, გუშინ რას უყურეს ბავშვებმა, როგორ უნდა აღიზარდოს აი ამ პირობებში ისეთი პატრიოტი, მოქალაქე, ქართველი, საქართველოს მოყვარული, რასაც დღეს ჩვენ პარლამენტარები მაგალითად უჩვენებენ. აი, ეს რა არ მეთქვა, შეიძლება რა ბავშვებს, იმიტომ აღშფოთებული ვარ გუშინდელი პარლამენტარების საქციელით. და ეს მიზნებიც კიდე არავის არ ეწყინოს, არ ვიცი ვისი შემუშავებულია, ვისი რა, არაფრა დარვარგა. მიზნები უნდა, აი, ვინ შეიმუშავა ეს მიზნები? 4-5 კაცელმა ჯგუფმა შეიძლება განათლების, ზოგადი განათლების მიზნები შეიმუშავეს 4-5 კაცელმა ჯგუფმა. თელმა სახელმწიფო ინსტიტუტებმა უნდა შეიმუშავოს. ინსტიტუტებმა, ფსიქოლოგებმა, სოციოლოგებმა, იურისტებმა, არ ვიცი, აი, ექიმებმა, ფილოსოფოსებმა. რა თქმა უნდა, ისტორიკოსებმა და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი ჯგუფი და მეცნიერულ დონეზე უნდა ყოფილიყო ეს ჩამოყალიბებული და თან ისეთი ინდიკატორები უნდა იყოს, რომელიც გაზომვაც, აი, როგორ მივაღწიო მე ამ მიზნებს, ამის საშუალება მისცეს მერე სკოლას, რომ ისე დაგეგმოს ის თავისი კურიკულუმი იქნება თუ სასკოლო სასწავლო გეგმა, რომ აი მიზნებამდე ნელ-ნელა იქნება მივაღწიოთ. იმიტომ რომ სკოლების მისიაც ამ მიზნებიდან გამომდინარე უნდა შემუშავდეს. ანუ ეხლა ნებისმიერ სკოლა ახალ მიზნებს რომ იღებენ, ახალი მისია, ღირებულებები და ხედვა აქვს შესამუშავებელი, აი ამ იქიდან გამომდინარე რა ბოლო რა პროდუქტს მივიღებთ. თუმცა რეპლიკის სახით ჩაგერთვები, დიდი განსხვავება არ არის იმ პირველ, რომელიც 20 წელი მოქმედებდა დაუმტკიცებელ ეროვნულ მიზნებსა და ამჟამად რო აპირებენ მიღებას. იქ ძირითადად რაღაცებია გადაადგილებული და ლიბერალ დემოკრატიული ღირებულებები, აი ეს ორი სიტყვა არის ამოღებული, თავისუფლებაც ამოღებული, მაგრამ ჩემო კარგო, თავისუფლება სიტყვაც არ არის, მაგრამ არა, ამათ მოაქვთ ეხლა თავი, რომ ლიბერალურ დემოკრატიული ღირებულებებიო ამოვიღეთო, ამ ხელისუფლებას მოაქვთ, მაგრამ ტყულს მოკლე ფეხები აქვს, ეროვნულ მიზნებში იღებთ ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებას და ზოგადი განათლების კანონში გიწერიათ ეს ლიბერალურ დემოკრატიული ღირებულება. ამ ამიტომ მე არ ვიცი ახლა ესენი ამის შემდეგ კანონსაც შეცვლიან ალბათ და ნუ ყოველ შემთხვევაში არ მგონია ეს კანონები ამდენხანს არ შეცვალენ და ამის შემდეგ შეცვლიან ახლა ზოგადი განათლების კანონში 50-ამდე ცვლილება ეს არის საარჩევნო ბატალიებთან თანხლებული პროცესი ხო ნუ არ ვიცი რადონის ხალხზეა გათვლილი ეს რადონის ხალხზეა და იმაზე ვერ გეტყვით ახლა მოდით მშობლის წერილს დაუბრუნდეთ ეს არის მშობლის დაწერილი წერილი რომელიც გარედან ძალიან ზერელეთ ზოგადად დაინახა ის პრობლემები, რაც მათ ხო, მაგრამ მისასალმებელია, რაც დაინახა, მაგრამ ამას რომ სიღრმისეულად იცოდეს, რაც ჩვენ ვიცით, რა ხდება მართლა სინამდვილეში და როგორ აგვაქვს საქმე, გულდამძიმებული კი არა, შეიძლება კარდიოლოგიაში ყოფილიყო უკვე ადამიანი მოთავსებული. ძალიან რთულად გვაქვს საქმე, ჩვენ წლების მანძილზე ვიცახოთ, რომ თუ ესე გაგრძელდებოდა ეს პროცესები, როგორც სამინისტროს მიყავდა, თავიანთი რაღაც კანონებში ცვლილებებით, ახალი დებულებებით და ასე შემდეგ, მიგვიყვანდა ჩიხამდე და დღეს განათლების სამინისტრო არის ჩიხში შესული. და მარტო ის კი არა, რომ აი ეს არახარისხიანი განათლება, უხარისხო განათლება გვაქვს სკოლებში. ეს იციან, რომ უხარისხო განათლება. ძალიან ბევრი მიზეზია. პირველი მიზეზი არის მასწავლებელი. პირველი მიზეზი ის არის, რაც თქვენ თქვით, რომ მასწავლებელს აღარ უშვებს უმაღლესი სასწავლებლები, მასწავლებელს როგორც ასეთ კვალიფიკაციას არ უშვებს, მაშინ რა ქვია, ну როგორ იტყვია, უნივერსიტეტი. ხო, არ უშვებს ბავშვს, არ კადრი არ აქვს, პროფესია არ აქვს ხომ ბოდიში. პროფესიაში არ უშვებს. ესე იგი, რა გამოდის? მასწავლებლები, ძირითადი მასწავლებლები, ვინ შემოდიან ახლა სისტემაში? ნებისმიერი დარგის ბაკალავრი, რომელიც არის ეკონომის, ფინანსის, აგრონომის, ტრაქტორის ყველა შეუძლია მექანიკა. საგანშაბარებს 60 კრედიტიან პროგრამას გაივლის. ახლა ვინ ამოწმებს ამ ადამიანს გაკვეთილზე რომ შევა?
აქვს გადმოცემის უნარი? შეიძლება საგან ჩაობარე მე, მაგრამ მე იმისი გადმოცემის უნარი რომ ბავშვს გავაგები, მეთოდიკა იცის? არის მეთოდიკა, ჯერ მეთოდიკაზე კიდე სხვა. შემდეგ დისციპლინა აქვს გაკვეთილ. ამას ხო ცოდნა უნდა, კლასის მართვის აქტივობების ცოდნა უნდა, ხო? რაღაცები. დისციპლინა არ აქვს გაკვეთილ ძირითადად. არიციან როგორ გადასცენ მოსწავლეებს ესა თუ ის თემატიკა. ეს ერთი ძალიან ისეთი საკითხია და ყველაზე ძირითადი საკითხი მაინც არის ის, რომ ჩვენი მასწავლებელი არ არის შემოქმედი მასწავლებელი, რომ აიცით რა ყველაფრის გარეშე, სახელმძღვანელოს გარეშე, ამის გარეშე, ამის გარეშე შემოქმედი მასწავლებელია და მოიძია აქედან იქედან საინტერესო გაკვეთილი ჩაატარა. არ არიან შემოქმედები, ძირითადად არიან შემსრულებლები. არა, მე არ დაგეთანხმებით ყველაფერში, მაგრამ არ დაგეთანხმებით ასე, რომ ნომერ პირველ პრობლემათ ეგ დაასახელოთ თქვენ. ნომერ პირველი პრობლემა, ნომერ პირველი პრობლემა არის სახელმწიფო, მისი არასწორი სახელმწიფო საგანმანათლებლო პოლიტიკა და მისი არასწორი სახელმწიფო საგანმანათლებლო სტრატეგიის ძირითადი მიმართულებები. არ გააჩნია და არ აქვს სწორად განსაზღვრული. მთავარი პრობლემა არის კანონმდებლობა. კანონმდებლობაში იგულისხმება ეროვნული კონცეფცია, ეროვნული მიზნები, კანონები გამართული, და როცა კანონები იქნება გამართული და სწორი სტრუქტურა იქნება, მაშინ უნივერსიტეტები მასწავლებლებს მოამზადებენ. ეგ თქვი რომ ზოგადი განათლების მიზნებია მთავარი, მოდი ამაზე იწყობა. არა, არა მარტო მიზნები, არა, მიზნები არა, მთავარია ეროვნული კონცეფცია, მთავარია კანონმდებლობა და ეროვნული კონცეფციიდან, ეროვნული კონცეფციიდან უნდა გამომდინარეობდეს ეროვნული მიზნები და ეროვნულ მიზნებამდე ეროვნული კონცეფცია მთავარი და იმის მიხედვით უნდა მოხდეს კონსტიტუციაში მუხლის ჩადება. აი ესენია მთავარი. თუ ეს შემსრულებელი არ აკავს და პარალელურად არ ვიზრუნეთ შემსრულებელზე, მასწავლებელზე. არა, კანონში თუ არ ჩადები რომ მასწავლებელი უნდა მოამზადო და სახელმწიფო თუ არ კანონში დევს ამას კრედიტიანი მასწავლებელი, მაგრამ ძვირია ამის მომზადება და იმაშვებიან. თვითონ არ მიდიან ბავშვები, არ მიდიან. არა, ხო და სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი, რომ წავიდნენ, ხომ? ამიტომ ესე იგი მაღალი ხელფასები უნდა იყვნენ. დაიწყეს მაღალი ხელფასების გაცემა. მოგცა შეგედეგი ახლა მენტორ წამ აი ეს მენტორ წამყვანობა საიდან მოვიდა? აი და მერე აღარ მაგას ვიძახიდო ამ მენტორ წამყვანობა, ვითომ იდეა ის იყო, რომ პროფესია გავხადოთ მისაღები და მოთხოვნადი. ამიტომ ვითომ მენტორ მასწავლებლობა, მენტორები, წამყვანები, ხელფასები გაუზარდეს და რა გამოვიდა? შედეგი გვაქვს. არც ერთ ქვეყანას ამდენი მენტორი და წამყვანი საერთოდ თუ არსებობს ესეთი რამე სადმე რომელიმე ქვეყანაში, ცივილიზებულ ქვეყნებს გულისხმობ, არ ვიცი არის თუ არა, მაგრამ ამდენი მენტორი და წამყვანი მასწავლებელი ყავდეს და გაკვეთილი სკოლებში არ ტარდებოდეს და აი ესეთი სიტუაცია იყო სკოლებში, რაც თუ გინდ აი ეს აღწერა ჩვენმა მშობელმა, რბილად უნდა გაუქმდეს, რბილად აღწერა ჩვენმა მშობელმა, რა არის მასწავლებლის სქემა უნდა გაუქმდეს, რომელსაც არელევიან, იმიტომ რომ კორუმპირებულია ეს სქემა. სქემას რევიზიას უკეთებენ და რამდენი ხანია უკეთებენ ხალხ ბატონო მანა? რამდენი ხანია სექტემბრიდან მოყოლებული სქემას რევიზიას უკეთებენ და დღეს შედეგი არ აქვს. და მანამდესაც ხო უკეთებდნენ და შექონდა ცვლილებები და ჩიხური სიტუაცია. ამიტომ მიმართავ ხელისუფლებას, გააუქმეთ ეს კორუმპირებული სქემა. სტატუსები გააუქმეთ, ან სტატუსები გააუქმეთ და იმ სქემაში შეიტანეთ, გაამარტივეთ, ეფექტური და მოქნილი გახადეთ. და სტატუსებს რო გააუქმებთ, ის არ შეიძლება, ეგ არის დანაშაული, ფინანსური დანაშაულია, როგორ შეიძლება ხელფასი ასე დიდი იყოს სახელფასო დანამატები. ეგ სახელფასო დანამატები ჩამოიტანეთ ხელფასებში და აღარ შეეშინდება ამ ხალხს. სტატუსები ჭირდებათ იმისთვის, რომ ის დანამატები მიიღონ. სახელმძღვანელოებზე ბევრს ლაპარაკობდა ღარიბაშვილი, სანამ გადადგებოდა პრემიერ-მინისტრობიდან და ახლაც ლაპარაკობს ხელისუფლება, რომ სახელმძღვანელოებში ბევრი რამ შესასწორებელია. სახელმძღვანელოების საკონკურსო დებულება არის აბსოლუტურად კორუმპირებული და აბსოლუტურად კორუმპირებული. ცული ხრელები დატვირთული. არ ხდება აპრობაცია წიგნების. ეს ხდება ყველგან, ამერიკის შეერთებულ ყველა ქვეყანაში ხდება აპრობაცია და პირდაპირ. ვიღაცა ერთი მასწავლებელი ან ვიღაცა ორი ტიპი და რაღაც ნეპოტისტური იმით ჩაწყობებით და რა ვიცი მე საშინელი გარიგებებით ხდება სახელმძღვანელოების გამარჯვება. ამიტომ სახელმძღვანელოებს უნდა წერდეს მეცნიერთა ჯგუფი და პრაქტიკოსი პედაგოგი კი ბატონო იყოს მიმაგრებული მათთან. აუცილებელი
ცნობილი ამ ხარისხიანი განათლებისთვის, კარგი სახელმძღვანელო. აი წეღან მაგას ვამბობდი, რომ შემოქმედი არ არის მასწავლებელი თქო. მასწავლებელს უნდა მისე კარგი სახელმძღვანელო. დატრენინგო მეთოდიკებში, დატრენინგო როგორც თქვენი ძახით. უნდა და ვინ უნდა შეამოწმოს? უნდა შეამოწმოს სპეციალისტმა, ინსპექტორების ინსტიტუტი მთელ მსოფლიოშია, თქვენ ამას ყოველთვის აღნიშნავთ ხოლმე და უნდა რაღაცნაირად შეიმოქმედონ, შეიმუშაონ მექანიზმი, რომ ეს მასწავლებლები ინსპექტორების ინსტიტუტმა შეამოწმოს, მისცეს რჩევები და შემდგომ შემოწმებაზე უკვე ყოველ მთელ მსოფლიოში ესეა. ყველა პედაგოგს მე ვიცი მაგალითად საფრანგეთში საერთოდ არ ამოწმებს დირექტორი არ შედის მასწავლებლის გაკვეთილზე არ შედის არავინ არ ესწრება გაკვეთილზე აი ეს ინსპექტორია რომელიც სკოლის გარეთაა ანუ სკოლაში არ ხდება სახელმწიფო ამოწმებს და არა აი ეს ჩემი კოლეგა სკოლის დირექტორი მაგალითად შემდეგ ასევე მეთოდური სახელმძღვანელოები უნდა მიეცეს მასწავლებლებს და უნდა დაიწეროს ამისათვის საჭიროა აი იმ დას მეთოდური სამსახურების რაღაც მეთოდისტები, მეთოდური კათედრები, დახელოვნების ინსტიტუტები რო შეიქმნება რაღაც ასევე ინსპექტორთა დახმარება, მერე მოწირავე გამოცდილებას გააზიარებენ, დაიბეჭდება სახელმძღვანელოდ, გაუზიარებენ, მეცნიერებს დაუწერს, მეცნიერებას სკოლაში, აი მაგალითად თემა მაქვს, რაღაც ასახელი, როგორ ახსნა ეს თემა? აი ეს მეთოდიკები უნდა შეიქმნას, როგორ ახსნას მასწავლებელმა თემა? კი, აი ეგ არის. მეცნიერ რება სკოლას არ შეიძლება მეცნიერება ჩაკლეს საქართველოში მეცნიერების გარეშე განათლების სისტემა ხარისხიან განათლებას მოსწავლეებს ვერ მიცემს საჭიროა მეცნიერება ისევ დაუბრუნდეს ავიდეს მაღალ საფეხურზე ფილოსოფიის ინსტიტუტი გამახსენდა ახლა ამ ეროვნულ მიზნებთან დაკავშირებით გვაქვს გააუქმეს რაც იყო ფსიქოლოგიის ინსტიტუტი გააუქმეს და ესენი ეროვნულ მიზნებს წერენ ჩემო ძვირფასებო სამინისტროს მიმართავ ამურღულია და რამდენიმე ადამიანი წერს ამ ეროვნულ მიზნებს. ეს უნდა დაწეროს სახელმწიფო ინსტიტუტებმა. აქ უნდა იყოს ჩართული მეცნიერებათა აკადემია, აქ უნდა იყოს ჩართული სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები, აქ უნდა იყოს ჩართული სხვადასხვა სამინისტროები, მათი ქვესტრუქტურები და აქ უნდა იყოს გამოაქვეყნეს და ვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა შეხვედრა და იცით როგორ? დარ ტერიტორია გამოიყენეს, თორე იქ მეცნიერებს სხვადასხვა კათედრებს, დეპარტამენტებს დაევალათ რომ გან ხილულიყო ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მაინც და თავიანთი დასკვნები გადმოეგზავნათ სამინისტროში თელ ქვეყანაში ყველა უნივერსიტეტში სახელმწიფოში თუ კერძოში განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტებში უნდა მომხდარიყო ამისი განხილვა ასევე სკოლებში პედაგოგიურ საბჭოებზე ან საერთო კრებებზე და თავიანთი დასკვნები და შენიშვნები უნდა გადმოეცათ სხვათა შორის ნაციონალების დროს ასე გაკეთდა ყველგან მიდიოდა ეროვნული მიზნების განხილვა. შემდეგ სახელმძღვანელოების საკონკურსო დებულება შესაძლებელია დირექტორთა საკონკურსო წესი და საერთოდ შესაძლებელია ახალ კანონში სულ სხვაგვარად უნდა ჩაიდოს. და პროფესიონალები უნდა იყვნენ და დირექტორები და დირექციებიც. პედაგოგიკურ ფსიქოლოგიური ლაბორატორიები უნდა იყოს სკოლაში. ევროპისკენ მივდივარო რომ იძახით თქვენ რომელი ევროპული სკოლაა პედაგოგიკურ მეთოდიკური ფსიქოლოგიური ლაბორატორიის გარეშე. არც ერთი. ეფექტური ტერიტორიული ორგანოების მართველობა უნდა აღდგეს. ეს რესურსცენტრები არის კი ბატონო ტერიტორიული ორგანოები, მაგრამ კვდრად შობილი. მინისტრმა კი არ უნდა იკითხოს წელიწადში ორჯერ 2150 საჯარო სკოლის სასწავლო და ფინანსური ანგარიშები ორი სხვადასხვა ანგარიში წელიწადში ორჯერ ამას ვერც ერთი მინისტრი ვერ კითხულობს თავისი ღირსშესანიშნავი გამომდინარე ამიტომ ყველაფერი არის ისე როგორც არის მიშვებულია სახელმწიფო კონტროლი არ არსებობს სკოლებიდან არაპროფესიონალი დირექციები დირექტორები და აი ეს ნებისმიერი დარგის ბაკალავრები უნდა გამოუშვათ მაგრამ როდის მაშინ უნდა გამოათავისუფლოთ, როდესაც უმაღლეს სასწავლებლების ამას კრედიტიან მაგისტრებს და აი იმ ეროვნულ კონცეფციაში და იმ კარიერულ სქემაში იცით რა უნდა შეიტანონ ელზა? მაგისტრი მასწავლებელი უნდა იყოს სკოლის მასწავლებელი სამივე საფეხურზე, დაწყებითი, საბაზო თუ საშუალო. ბაკალავრიატის კურს დამთავრებულს არ უნდა თუ ჩვენ ხარისხი გვინდა და ხარისხზე შევროთ. ხარისხი არის ეს. შემდეგ ნუ მეთოდურ უზრუნველყოფაზე ვთქვით და აი რა სიტყვით თქვენ
კიდევ ამ საკითხებს რას დაამატებდით? Ну, დავამატებ კიდევ ახლა თქვენ თქვით, რომ ძალიან ბევრი მიზეზია, რადგან გვაქვს ჩვენ ეს უხარისხო განათლება, ამის მიზეზი ძალიან ბევრია. ერთ-ერთი მიზეზი მე არ ვერ ვალაგებ, ვიცით როგორ, აი კატეგორიების მიხედვით, ჯერ ეს. იმდენია ერთად ეს მიზეზები თავშეყრილი, რომ უნდა გამოვყოთ და მე ალბათ გავაკეთოთ კატეგორიზაცია. აი დირექტორის საკითხი მაგალითად. ვინ არის დირექტორი? ახსენეთ ხომ? ანუ ისიც კი არ არის კარგად გაწერილი კანონში, რა კვალიფიკაციის ადამიანი გვჭირდება დირექტორად. თავარი აი ეს არის, რომ ვინ მართავს სკოლას დირექტორი? დირექტორი უნდა იყოს პროფესიონალი? უნდა იყოს. თუ არ არის პროფესიონალი, ვერაფერს დირექტორი ვერ გააკეთებს და დირექტორი არის მთავარი ფიგურა, რომელმაც უნდა დაგეგმოს, უნდა განახორციელოს და მონიტორინგი უნდა ჩაატაროს. ამის გარეშე სკოლები ვერ ამოიქაჩება და ვერანაირი ხარისხიანი განათლება ვერ გვექნება. Да, ай ам директорс мере, თუ კარგი დირექტორია, თუ კარგად დაალაგა, დაგეგმა, ააწყო, ამას უკვე მერე ჭირდება დახმარება გარედან, იმიტომ რომ დირექტორი და ერთი მოადგილე, მithumetes მეტი, ან ორი მაქსიმუმ შემთხვევაში, მეტი დირექცია არ არის, დირექტორი და ორი მოადგილე, კარგ შემთხვევაში 60 და 100 და 120 მასწავლებელ, 120 მასწავლებელს ვერ შეამოწმებს და ვერ მართავს. აი, ეს არის შეუძლებელი. ჯერ ერთი არც ყველა საგნის სპეციალისტი ხარ. შეიძლება მე შევიდე და უბრალოდ იმასაც კი ვერ გავარკვევ, თუ შორიდან არ დავაკვირდი, იმ გაკვეთილზე დისციპლინა აქვს მასწავლებელს თუ არა. მე რომ შევალ, იქ დისციპლინა არის უკვე. Всё, ბავშვები წყნარად ზიან და შედან. ანუ დისციპლინა არის თუ არა გარედან მესმის მე ეს საკითხი და მე კიდევ ამ დირექტორს უნდა მიესწროს უფლებები. აი შევიდა, მასწავლებელს დისციპლინა არ აქვს. და ეს რო გაკვეთოს, მასწავლებელი ვერ გეგმავს გაკვეთოს, ქაოტურა დატარებს, ვერ ანაწილებს დროს, ვერ მართავს სიტუაციას. რას შვება დირექტორი ამ შემთხვევაში? ვერ უშვებს ამ მასწავლებელს. ანუ მექანიზმი იმის, რომ აი ესეთი მასწავლებელი მე შევიდე, შევამოწმე, მე ხო დიპლომს ვერ შევამოწმე, ის გაფარებს, მე დიპლომირებული ვარ, დიპლომი მაქვს აღებული, შენ რას მამოწმე, მე ქიმია ისიტუაციაში. და ამ კორუმპირებული სქემით კიდე გაუმაგრეს სიტუაციები. ის ხო ახლა მithumetes რას ეტყვი, მენტორია ადამიანი და წამყვანია და აბა შედით როგორ გაკვეთოს ატარებს ის და ყავთ რამდენიმე ათეული მენტორის, რომელიც საერთოდ ვერ ატარებს გაკვეთილს და ეს იცი ministrom da arian gachumebulebi ar artmeven im mentorobas imitoro arundat ro atqdes khmauri vigatsa eg ikneba magatis khemis krakhi khoda tu vigatsas ara ak am ayam უსარგებლო მასწავლებლის გაშვების უფლება, მაშინ აი რო მითხარით რა, როგორ უნდა მართოს დირექტორმა სკოლაში სიტუაცია და როგორ უნდა მიაღწიოს ხარისხიან განათლებას. კარგით, აი შემდეგი პუნქტი მეთოდური უზრუნველყოფა. ჩვენ ვახსენეთ, მაგრამ ეხლა კონკრეტულად დამხმარე რესურსების შექმნა, წერს მშობელი იქ, ქალბატონი მარიამი, დიახ ვეთანხმებით. დამხმარე რესურსები საერთოდ არ გააჩნია სკოლას. სახელმწიფო დონეზე წარმოებული, თორე ისე რაღაცებს ქმნიან სწავლებლები, ან ხო სხვა სახელმწიფოების მიერ შექმნილი, მაგრამ შენ ხომ უნდა შექმნა შენი ეროვნული თვალსაჩინოებები, მაგალითად ილია ჭავჭავაძის, აკაკი წერეთლის, ვაჟა ფშაველას და ასე შემდეგ სურათებს, სხვადასხვა თვალსაჩინოებებს, იგივე მენდელევის პერიოდულ სისტემას, ხსნადობა უხსნადობის და ასე შემდეგ სპეციალურ ტაბულებს ბიოლოგიაში, ამაში, იმაში. შენ ეხლა ინგლისი ხო ვერ დაგიბეჭდავს, ხო? შენ უნდა ხო უნდა დაბეჭდო შენი თვალსაჩინოებები და რაღაცა. აკეთებს კერძო პირები, აკეთებს და კერძო პირები. სახელმწიფო რატო არ ხემძღვანელობს ამას? სახელმწიფო დონეზე უნდა იყოს ეს ყველაფერი და მე არაერთი პედაგოგი მიკავშირდება, აი ბორჯომიდან მირეკავს ხოლმე ის ქალბატონი, რომელსაც აქვს შესანიშნავი რაღაცა თვალსაჩინოებები გააკეთებული და არ არსებობს იმისი ორგანო დაწესებულება, რომელიც ამ ქალბატონს გამოართმევდა ამას, განაზოგადებდა და მერე სერიულად დაიბეჭდებოდა ის თუ გააკეთდებოდა. ასეთი კიდე ყოფილი ქიმიის მასწავლებელი დამიკავშირდა და მე მაჩუქა მაგალითად ქიმიური დომინო. მე რა თმიდა, შეიძლება რაღაცა გამოვიყენო, მაგრამ იმ ქალის სახელით სერიულად ხომ უნდა წასულიყო ეს? აი არ არსებობს ამ ასეთი რამ, უამრავ მასწავლებელს აქვს ასეთი რაღაცები გაკეთებული. აი ეს ქალბატონი მარიამი წერს, რომ ფიზიკის, ქიმიის ლაბორატორიები არ არსებობსო. როგორ ამ ხელა პატარა სკოლაც რო იყოს, არამც თუ თბილისში და დიდ ქალაქებში დიდი სკოლებია და როგორ ერთი საბუნებისმეტყველო იქ
ბუნებისმეტყველებაც უნდა ჩატარდეს პირველ მეექვსე კლასში რომ ისწავლება ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, ამდენი საგანი როგორ უნდა ჩატარდეს ერთ კაბინეტში? ეს არის ქიმიკოსი არ ყავს და ლაბორატორია რომც იყოს, ვინ უნდა ჩაატაროს? ეს არის ყველაფერი ფორმალობა. ინვენტარი რატო უნდა ჩამოქონდეს თურქეთიდან და სხვადასხვა სახელმწიფოებიდან? რატომ არ შეიძლება ჩვენ გქონდა ინვენტარის ფაბრიკა, ქარხანა და შექმნან საწარმო აღადგინონ და ისა მე მგონი ქალბატონ გიულის ქონდა და არ ვიცი მე რა ქნა გააგრძელა ეს წარმოება თუ არა. შემდეგ დამხმარე სახელმძღვანელოები მოსწავლეებისათვის მარტო ის სახელმძღვანელო როგორი კარგიც არ უნდა დაწერო, ერთი სახელმძღვანელოთი ჩვენ არაზოს არ გვისწავლია. მასწავლებელი გვითითებდა იქ იყოს სხვადასხვა დამხმარე სახელმძღვანელოები მოსწავლეთათვის, მასწავლებელთათვისაც უნდა იყოს ცალკე და კლასგარეშე საკითხავი ლიტერატურების ნუსხა თვითონ ამას უნდა გამოდიოდეს სერიულად, ფილმოთეკები, სხვადასხვა საიტების მისამართები, საექსკურსიო ადგილების ნუსხები და ასე შემდეგ და უამრავი რამ ამას უნდა აკეთებდეს ყველაფერს სახელმწიფო კონტროლის ქვეშ და ეგიდით უნდა ტარდებოდეს დაგეგმილი. შემდეგ სასწავლო პროცესის ორგანიზება. მშობელი ამახვილებს ყურადღებას, რომ არასწორად არისო ეს რეჟიმი რაღაცა. მოდი გავაფართოვოთ ჩვენ ახლა. სასწავლო პროცესი უნდა დაიწყოს 1 სექტემბერს. უნდა გადავიდეთ მეოთხედურ სისტემაზე. უნდა იყოს ეს არდადეგები ერთკვირიანი. საჭიროა. ეს ჭირდება მოსწავლესაც, ეს ჭირდება მასწავლებელსაც. შემდეგ სწავლა უნდა დასრულდეს 25 მაისს. უნდა აღდგეს კლასიდან კლასში გადასაყვანი გამოცდები. უნდა აღდგეს სასკოლო წერებს ზოგი ატარებს, ზოგი არა. სარაიონო, საქალაქო, რესპუბლიკური წერები, ასევე ერთიანი ეროვნული გამოცდები უნდა გაუქმდეს და საატესტატო გამოცდები ამ გამოცდებმა უნდა გადმოინაცვლოს სკოლაში. ასევე ვაუჩერის თანხა უნდა გაიზარდოს, სკოლების აბაზისო დაფინანსება უნდა მოხდეს და მასწავლებელთა და დირექტორთა საზღვარგარეთ მივლინებები უნდა დაინერგოს, მოწინავე გამოცდილება უნდა ჩამოიტანონ და მერე უნდა დანერგონ აქ და გაუზიარონ პარლამენტარები და მთავრობის წევრები და ისინი საზღვარგარეთ შეხეთხართ იქ წელწადი და 12 თვე თუ სულ იქ ხარდა მასწავლებლებმა დირექტორებმა არ შეიძლება რო იარონ საზღვარგარეთ თუ თქვენზე ნაკლები განათლება გვაქვს. თუ თქვენზე ნაკლები გონება გვაქვს, თუ თქვენზე ნაკლები გამოცდილება და ნიჭი გვაქვს, რა ვერავითვისებთ, ვერ წავალთ თუ რა, ამას თქვენ არაკეთებთ. ერთი ცერში ეგ არ არის საკმარისი. ცერში აგზავნიან რამდენიმე მასწავლებელს ლამი 3 წელიწადში ერთხელ. ცერნის ექსპერიმენტები არ არის სკოლაში. რაც არის საჭირო, იქ იქნება სკოლის მართლობის საკითხები, იქ იქნება სხვადასხვა საგნების, თუ გინდი ფუნდამენტალური საგნების, მეთოდური საკითხები, სწავლების საკითხები, ეროვნული სასწავლო გეგმის ათვისების საკითხები და უამრავი რამ. შეიძლება, აი რა სიტყვით თქვენ კიდევ რას დაამატებდით? Ну, а вици. ძალიან ბევრი რამეა გასაკეთებელი. მარტო ეს არა, ეს ორგანიზება, რომ 1 სექტემბერს დაიწყებს წყოს და 25-ში. ეგ აუცილებელია, იმიტომ რომ ივნისის 2 კვირა ჩათვალეთ, რომ საფრთხეს არ ბავშვები სიცხის და იმის გამო. არა, სიცხე შეიძლება არ იყოს, მაგრამ უკვე გადამწვარები არიან. და სხვადასხვა მარტო ბავშვები არა, პედაგოგებიც. აი ამდენი წელი ამ რეჟიმში ვართ და მაინც ვერ აეწყდნენ პედაგოგები, ვერ და მოსწავლეები ვერ გადავიდნენ, რომ აი ივნისის შუარიცხვამდე სწავლობდეთ. არ ვიცი რატომ, მაგრამ ნუ შედეგი ესეთია. ეს გადასახედია ეს საკითხები. ასევე მთავარი კიდევ არის ინფრასტრუქტურა. თქვენ ალბათ გეკეთებათ ეს სათქმელი. მანდატური უნდა გავიყვანოთ სკოლიდან და აი ეს უზარმაზარი თანხები უნდა მოხმარდეს სკოლის მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას. და აი ახლა შეგვიძლია რა არის საინტერესო? ხო გვაქვს ეს ამდენი წელი ეს მანდატური სამსახური და მე კვლევა არ წამიკითხი არსად, გაამართლა მანდატური სამსახურმა რასაკეთებს? ანუ ესეც ხო საკვლევის საკითხია. ჩაშვება ასწავლის ბავშვებს. უნდა იყოს და სხვათაშორის ძალიან ცუდად აჩვენეს ასწავლეს, იმიტომ რომ ბავშვი უბნება მასალებს და დამიწერე, ესა რა ქვია, არ დამაკმაყოფილებელი არ დამიწერო, იცოდე. და რა, როგორ ახლა შენ სამიანი მიიღე და არ დამიწერო სამი ჩავალ მანდატურს, ვეტყვირებ შენ შეურაცხყოფა მომაყენე. მაშინ და აი ეს რო ჩავა და მიეყენებს, ეხლა ნახეთ მასწავლებელი როგორი მიყენებულია კედელთან. ეხლა რა ამტკიცოს მასწავლებელმა, აი რა ამტკიცოს ესე მოსწავლე. აი ესეთი გათავხედნენ, ესე გათავხედნენ აი ამ მანდატურებისგან და არა, განამანდატურების. ამ დამოკ
დამოკიდებულებისგან და ზოგადად ეს კამერები ეხლა უკვე ყავს ჩვენ კამერების ქვეშ გაზრდილი თაობა. ხო ყველგან კამერები აბსოლუტურად დაყადებული ტუალეტების გარდა ყველგან კამერებია და საკლასო ოთახებში არ შეიძლება კიდე კამერები და ამ დროს იცით რა ხანდახან საჭიროა კიდევაც საკლასო ოთახში კამერები. აუდიტორიებში არის კამერები უმაღლეს სასწავლებელში. რატო არ შეიძლება კანონი და ის არის აკრძალული. რატომ არის? არ ვიცი არის მაინც. მაგრამ იცით რა არის საინტერესო? საინტერესოა ზუსტადაც რომ ჩაწერა ზუსტად კამერით ჩაწერა გაკვეთილის მე ამ გაკვეთილის ზე გაშიფრვა ამ გაკვეთილზე ანალიზის გაკეთება ამ გაკვეთილის ძალიან საინტერესო პროცესია რატომ არ შეიძლება იყოს კამერა დაყენებული გაკვეთილზე. თან თუ რაღაცა დისციპლინის პრობლემები მაქვს, რამე მაქვს, არ ვიცი რა, მე მაგალითად ესე ვფიქრობ. ზოგადად აი ამ კორიდორებში და იმაში არ უნდა იყოს კამერები, ეს ბავშვები უკვე იციან სად კამერა სად იჭერს და მე იმალებიან საქმის გარჩევას, მაინც ახდენენ იმ ბნელ კუნძულებში. სწავლა აი დღის განრიგზე რომ მსჯელობს მშობელი, დღის განრიგი სწავლა დაიწყოთ 7 ან დილის 7 ან 8 საათზე. და მაშინ ყველა სასწავლო პროცესი დაბალი კლასების დამთავრდება 10-ზე, 11-ზე, 12-ზე და პირველ საათზე უკვე ყველანაირი მაღალ კლასელების სწავლაც იქნება დასრულებული. ეხლა რა გვინდა ეს? მაღალი ხარისხის სწავლას ვერ მივიღებთ ჩვენ, ეხლა უნდა განვიხილოთ ასეთი პუნქტი: კლასგარეშე და სკოლის გარეშე მეცადინეობები. კლასგარეშე და სკოლის გარეშე მეცადინეობების აღდგენა და ახალი სისტემის შექმნა უნდა მოხდეს. სკოლაში სხვადასხვა საგნობრივი წრეები უნდა მუშაობდეს. სხვადასხვა დანიშნულებით, სხვადასხვა დანიშნულებით. მაგალითად, მოსწავლეს თუ ჭირდება აი იმ კლასის პროგრამა, მაგრამ უნდა იყოს ცალკე მაგალითად საოლიმპიადო წრეები, მომზადების წრეები. ახლა ვინ უნდა აფინანსებდეს ამას? რა თქმა უნდა, მშობელი არ უნდა აფინანსებდეს, რომ ვამბობ, რომ ვაუჩერი გაზარდეთ, აი ეს მანდატურები გამოათავისუფლო და შეგნებული დისციპლინა სკოლის დირექტორმა და დირექციამ უნდა უზრუნველყოს მასწავლებლებთან ერთად, აი ის თანხები საკმარისი იქნება, აი ასეთი წრეები სამუშაო და თუ მაინდამაინც ხო იცით უფასოდ რაც არის იმას არ დააფასებენ, მიზერული თანა დაფინანსება გააკეთოს მშობელმა. რეპეტიტორებთან კი არ ატაროს და დოლარებზე კი არ იხადოს ფული, აი იქ თანდათანობით საგნობრივი წრეებზე გაძლიერდნენ, ცალკე იყოს საოლიმპიადო წრეები, ცალკე იყოს სხვადასხვა კიდე წრეები ინტერესების მიხედვით და სხვადასხვა კლუბები. შემდეგ მოსწავლეთა სახლები და ინტენსიური მეცადინეობები ან ნორშტექნიკოსთა სადგურები ჰქონდა ჩვენ ასეთი, ან ფინეთში რო არის რაღაც საოცარი ზღაპრული სასახლეები აშენებული, სკოლის შემდეგ მიდიან, იქ არიან კვალიფიციური მასწავლებლები ხდებათ და აი ამ ექსპერიმენტულ და საბუნებისმეტყველო და აი ესეთ საგნებში ყველაფერს იქ ექსპერიმენტებს ატარებენ და ყველაფერს ატარებენ. ან ასე უნდა გააკეთონ ყველა რაიონში და ეს ანუ სკოლები რომ დაიტიოს და აღჭურვონ, ან კიდე ვიცით როგორ, მაშინ ყველა სკოლაში უნდა აღადგინონ ბიოლოგიის, ქიმიის და ფიზიკის კაბინეტები, ან ერთი უნდა მოხდეს ან მეორე, ან ორივე ერთად ეს კაბინეტებიც უნდა აღდგეს და ასეთი სადგურებიც და სახლებიც უნდა შეიქმნას, მოსწავლეთა სასახლეები. და სკოლის მესამე საფეხური სხვაგვარად უნდა დაიგეგმოს. არსებობს სპეციალური ცხრილები უნდა გაკეთდეს, ეს კლასი უნდა დაიყოს ინტერესების შესაბამისად, ანუ ვინ სად აბარებს და ეს ბავშვები, ეს არ არის პროფილური სწავლება. პროფილური სწავლება სხვა რამეა. მე ვსაუბრობ იმას, რომ განსაკუთრებით მე-12 კლასში ბავშვები მა იმეცადინონ იქ გაძლიერებულად ის საგნები, სხვა საგნებს ჩაულებრუათ ისწავლიან, სადაც აბარებენ. და მშობელს აღარ დაჭირდება უკვე რეპეტიტორებთან მომზადება. და სკოლაში უნდა მოხდეს იმ დონის სწავლება, როდესაც ეს წრეები შემოვა და პირველ 12 და 11 საათზე დამთავრდება გაკვეთილები, ბავშვები ყველაფერს მткиცეთ შეისწავლიან და მათ ექნებათ კონკურენტუნარიანი ცოდნა და დაბალი ხარისხი კი არ ექნებათ განათლების, განათლების მაღალი ხარისხი ექნებათ. კარგით, აი რა სიტყვით თქვენ ახლა კიდევ ხო არ დაამატებდით რაიმეს? აი მე-12 კლასელებს ზოგადად საშუალო საფეხურზე რა თქმა უნდა გადასახადია მიდგომა.
ზოგადად, მაგრამ უნდა გაითავისოს ყველამ, რომ სკოლა არ არის მისაღებისთვის მოსამზადებელი ადგილი, რომ ისა მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული იყოს უმაღლესი ცოდნა უნდა მიცეს ყველას განათლებაში ჩაბარებაზე. ჩვენ ვიცით ახლა, რომ ყველა სტუდენტი აბსოლუტურად ისეთი დაბალი ბარიერებია მისაღებ გამოცდებზე ყველასაგანში, რომ ყველა ლახავს ისეთი ადამიანები ლახავს, რომელიც ძლევს კითხულობენ და სკოლას როგორ საკუთარ გვარზე სახელს ვერ წერენ უშეცდომოდ. ხო, და საერთოდ განცხადებას ვერ დაგიწერენ კიდევ და უმაღლესები აქვთ დამთავრებული. უბრალოდ რისი თქმა მინდა, რომ აუცილებელია, რომ სკოლას თავისი ფუნქცია ქონდეს და არავინ არ შეაბაროს, მაშინ რატომ უჭირდება დამატებით მომსადება მისაღები გამოცდებისთვის? სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ესეთი რამე, რომ მე-12 კლასში რა პროგრამაც არის, თავდება. აი იმ პროგრამით უნდა იყოს მისაღები გამოცდები იქ ჩასაბარებელი და არა მაგალითისთვის ვიცახი, რომ ქართულში 3 წლის პროგრამა თუ 4 წლის პროგრამა უნდა ჩააბაროს ბავშვმა. ანუ მე-12 კლასში 3 წლის პროგრამას ბავშვს მე-12 კლასის პროგრამასთან ერთად ვერ გაატარებ. ამიტომ ხდება, რომ ჭირდება დამატებითი მომზადება, რომ მაგალითად ქართულში შუშანიკი დადება და მოყვნენ მერე მე-12 კლასის პროგრამით დაამთავრონ. სკოლას ეს ვალდებულება არ აქვს. ეს მშობელმაც უნდა გაითავისოს და ესეთი პრეტენზიები რო აქვს სკოლასთან. სკოლა ვერ შეძლებს ბოლო, რა ქვია, მე-12 კლასში 3 წლის მასალაში, 3 წლის მასალაში მოამზადოს ბავშვი. ეს ქართულში. ინგლისურში? ქართულში მე მაგალითად მე-6 კლასში პალიასტომის ტბის შინაარსი შევხვდა. რომელიც იყო კლასგარეშე ნაწარმოები მე-6 კლასში. ხო და აი მითხარით ახლა როგორ გინდათ რომ თქვენ სკოლა მოგამზადოთ აი ამ ყველაფრისთვის ერთ წელიწადში, ხო? ვერა, თვითონ მშობლებიც კი აბიტურიენტები 2 წელი მაინც ამზადებენ ხოლმე ქართულში მისაღებ. მათემატიკაში 2 წელი ამზადებენ, ძალიან უზარმაზარი პროგრამაა მათემატიკაში. ამიტომ ხდება რომ არ არის პროგრამები თანხმედრაში, ამიტომ ჭირდება მშობელს მომზადება და სკოლა კი არ არის დამნაშავე. ამ შემთხვევაში დამნაშავეა სახელმწიფო რომ არა განსაზღვრული სკოლის პროგრამები. არა, განსაზღვრული და ცალკე კი არ უნდა იყოს ეს ერთიანი ეროვნული გამოცდები. სკოლაში უნდა იყოს საატესტატო გამოცდები. სკოლა დაამთავრე, აიღე ატესტატი, წადი სადაც გინდა. ხო. უმაღლესმა სასწავლებლებმა გადაწყვიტონ, როგორ მიიღებენ ამ ბავშვებს და რა კონტინგენტი ჭირდება. და კიდევ ის, რომ მართლა სადაც მაგალითად ტექნიკურ ფაკულტეტებზე ისტორიით არიღებდნენ, ისტორიის გამოცდით არიღებდნენ მოსწავლეებს. ტექნიკურ ფაკულტეტებზე, საინჟინრო ფაკულტეტებზე. მერე უმაღლესმა მათემატიკას სწავლობენ პირველ კურსზე და ასე არ არის. ქიმია სწავლობენ, ფიზიკა სწავლობენ და გიზის ისტორია, ეს არის სამშობლოს ღალატი. რატომ აკეთებთ ამას? აი მიმართავ სამინისტროს. ამიტომ არ აი სამიორდე წუთი დაგვჭა და მოსწავლის მოტივაციას ვერ გამოიწვევს მარტო მასწავლებელი, თუ სახელმწიფო არ განავითარა მეცნიერება და წარმოება. იმიტომ რომ ბავშვი ჭკვიანია და ფიქრობს რომ ვისწავლო მერე რა. არ არის მეცნიერება საქართველოში, არ არის წარმოება არაფრის. არ ვარ ჩვენ წარმოებული ქვეყანა. სამაგიეროდ არის ნარკოტიკები დაყრილი, კაზინოები და არაფორმალური საროსკიპოები. აი მოაცილეთ ეს ამ ქვეყანას. სოციალური ქსელების ზღუდვა უნდა მოხდეს არასრულწლოვნების მისამართით და სკოლაში მობილური ტელეფონები განსაკუთრებით გაკვეთილზე უნდა იყოს აკრძალული. მშობელთა ევროპის თელრი ქვეყნებში და მსოფლიოს თელრი ქვეყნებში ეს ასია. მშობელთა დაბრუნება უნდა მოხდეს ემიგრაციიდან დედის გარეშე და დედის სიყვარულის და მოფერების და ალერსის გარეშე შვილები არ იზრდებიან და ბავშვები არიან განერვიულებული. ემიგრაციიდან ხალხი ვერ დაბრუნდება, აქ თუ არ შექმნა თავრობამ სამუშაო ადგილები. სკოლების მატერიალურ-ტექნიკური ბაზა ახსენეთ თქვენ, დაანგრიეს მთელი რიგი სკოლები, ან დაკეტეს და ჩასაფრებულები არიან. მე როგორც მითხრეს ერთ გადაცემას მაგას მიუძღვი, რომ კორპუსების მშენებლობა უნდა იქ და არ აშენებენ ამ სკოლებს. რას ელოდებით? რატო არ იწყებთ სკოლების მშენებლობას? გამაგებინეთ ერთი მაგალითად, 1000 საჯარო სკოლის მშენებლობა არ არის დაწყებული და მე როგორც მითხრეს მე-11 სკოლის მშენებლობა, რომელიც დადიანზე არის, არც ის არ არის და კიდე ვიქ ხუთი სკოლა დაანგრიეს და არც ერთი მშენებლობა არ არის დაწყებული. ეხლა სანჰიგიენური პირობების გაუმჯობესება უნდა მოხდეს, სუფთა წყალი და სუფთა ჰაერი უნდა ისუთქონ ამ ბავშვებმა, სკოლის ეზოები უმეტესობა დატაცებულია, უნდა აღდგეს, დაუბრუნდეს და სკოლის ექიმი ყველა სკოლაში უნდა იყოს, ნახევარ
ნახევარ სკოლაშია და ნახევარში არა. ცხოვრების ჯანსაღი წესის სწავლება და დანერგვა უნდა მოხდეს, სპორტული დარბაზების აღზრდა და სპორტული მოედნები, სასკოლო საცურაო აუზები, სადაც შეიძლება უნდა აშენდეს, სასადილოების აღდგენა, მშენებლობა უნდა მოხდეს, ბუფეტები სკოლაში არ არის, ან ძალიან პატარა ოთახებშია, სასადილოები სადამ შეიქმნება და ცხელკერძებში აჭრებენ ბავშვებს, ერთი 200-300 ადგილიანი სასადილო უნდა ქონდეს, ხო? აბა ესე ფეხზე დამდგარი ბავშვების სადილს როგორ შეჭამენ? ეს არის ღაპარი, ეს არასდროს არ მოხდება, ამ დედამიწაზე ისე დასრულდება სიცოცხლე, რომ საქართველოში ასეთი სკოლები არ გვექნება, ჩვენ რომ ყველა სასადილოებით იყოს აღჭურვილი. ამიტომ ბავშვთა კვების საკითხი რომ გადაწყდეს, სოციალურად დაუცველებზე შემოიღეთ ტალონები და ასევე ხელმოკლე ოჯახებზე. შეიძლება არ იყოს სოციალურად დაუცველი, მაგრამ ასეთ ოჯახებზე და ეს ბავშვები მაინც დასვით და გამოკვებით. ჩვენი დრო ამოიწურა, რას დაამატებდით ერთი სიტყვით? დრო აღარა გვაქვს, მაგრამ მეც მინდოდა ყვებაზე მესაუბრა. ძალიან მარტივი გადასაწყვეტია, ეხლაც კი აი სოციალურად დაუცველ ოჯახებზე გაიცეს დახმარების პაკეტები, ფინანსები თანხა დაჯდეს და იყოს მიზანმიმართული მოსწავლის კვებისთვის ერთჯერადი ლანჩი, რომ მოუმზადოს მშობელმა და გაატანოს ბავშვ სკოლაში. აი ძალიან მარტივია, ამის მუნიციპალიტეტების დონეზე გააკეთებენ სამაგისო გამოცდილება. მაგ არაერთი სოციალური პროგრამის ავტორი ვარ, როცა ვიყავი სოციალური საკითხთა კომისიის თავმჯდომარე და წამლების ფულს, ბავშვის წამლების ფულს რო ვაძლევდი მშობელს, ის დახარჯა სხვა რაღაცაზე და მე მშობლის პასუხისმგებლობაა. ალონური სისტემა აქვს ჩვენ ქვეყანას, მაგის გამო ცდილება სკოლას გადაეცეს და სკოლა მოამზადოს. სკოლებში ბუფეტი არ არის და ტალონი ვის უნდა გადასცეს? მაგდენი ადგილს უნდა მოიძებნოს, მაგდენი ადგილი. არა, სასადილოები არ არის საერთოდ, ფიზიკურად არ არის და წყალი არ არის, სასადილო არ არის და აი როგორ უნდა? ხო და რას აკეთებს მაშინ ეს ხელისუფლება? ეგეთი სკოლები არის, რომ არც წყალია და არც ისა, ნუ რა თქმა უნდა, არის ტუალეტი არ არის, წყალი არ არის. და აი სადაც არის იქ აჭამონდა, სადაც არ არის როგორღაც მიუჩინონ ისეთი, წაიყვანონ ისეთ გადაადგილონ ბავშვი, სადაც ასადილებენ. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. დღევანდელი გადაცემის თემა იყო სახელმწიფოს მიერ უხარისხო სწავლება და დაბალი განათლების ხარისხი. სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას უხარისხო სწავლებით გამოწვეულ ზიანზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ეს იყო. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ქალბატონი ელზა ბადაშვილი, განათლების ექსპერტი, ხოლო მედიაკავშირი ობიექტივის ღია ეთერში მუშაობდა თქვენთვის მანანა ნიკოლაიშვილი. მე ვარ ამ საავტორო გადაცემის, განათლების რეფორმის კვალდაკვალ ავტორი და წამყვანი. გემშვიდობებით, ნახვამდის შაბათს განმეორდება საღამოს ეს გადაცემა.